წყნეთში არსებული სახელოვნებო სკოლის აღსაზრდელებმა საკუთარი ნამუშევრები გამოფინეს. ხელნაკეთ ნივთებს ახალგაზრდები ერთი თვის განმავლობაში ბანაკში ამზადებდნენ. სახელოვნებო სკოლაში ადგილობრივი სოციალურად დაუცველი ბავშვები ვაკის რაიონის გამგეობის დაფინანსებით ისვენებდნენ. გამოფენა დღეს თბილისის მერის მოვალეობის შემსრულებელმა და ვაკის რაიონის გამგებელმა ერთად დაათვალიერეს. მე მიხარია ძალიან, რომ თბილისის მერიას ეს საშუალებები გააჩნია და რომ იგი ტრადიციებს არ ღალატობს და სოციალურად დაუცველი ბავშვებისათვის ახერხებს მსგავსი აი ესეთი ბედნიერების პროექტების განხორციელებას. მათი მსგავსი ტიპის მხარდაჭერა არის აუცილებელი. განვითარება, თვითონ ხელოვნების კუთხით გაცნობა უამრავი საკითხის არის მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და რასაკვირველია ვაკის გამგეობა მხარს უჭერს მსგავსი ტიპის ღონისძიებებს. აქ გავიცანი ახალი მეგობრები, შევისწავლე ახალი ხელოვნება, ვისწავლე დავხატე ბევრი, ვითამაშე და ძალიან მომეწონა. იმედია მომავალ წელსაც იქნება ესეთი პროექტები.